ექსპერტთა ანალიზი და მოსალოდნელი შედეგების პროგნოზა, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმო დრო ქართულ სპორტს. სპორტ.com რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დიტო მარინაშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ზურბასო მეგობრებო. 13 მაისი 38 წელი გავიდა ქართული ფეხბურთის ისტორიაში, ასე ითვლება ოფიციალურად ყველაზე დიდი წარმატება. Ну, ეხა ამას ჩვენ ვერ გავაპროტესტებთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენს მიერ მოპოვებული ყველაზე ქართული ფეხბურთის ისტორიაში ყველაზე დიდი ტიტული, თუმცა არის კომაქტა, ეხა არავინ არ ცდილობს მის დაკნინებას, მაგრამ კომაქტა მნიშვნელოვან ნაწილს მიაშთა, რომ არის ასეთი სხვადასხვა საზოგადოება, ძველია სტაჟიე ფეხბურთის კომაქტ რო უწოდებთ, რომ რატომღაც ესე ხსენებულას, რატომღაც ესე დავიწყებას მიცემული კარალევას თასი, რომელიც თავისი მნიშვნელობით რბილად რო თქვა, არაფრით ჩამოვარდებოდა, იმიტომ რომ მადრიდის ატლეტიკოს და ლისაბონის ბენფიკას ლევა ნებისმიერ ეტაპზე და თანაც ესპანეთში მიდი და ეხა მოუგე, როგორი ჩალებში გაგებით სუდი ატლეტიკოს არ უნდა იყოს და ბენფიკა, ხო, ესეთი გუნდები როგორ წესი სუდი არ არსებობენ. ამის გარდა ინტერთან მოპოვებული სენსაციური გამარჯობა სანსიროზე, კი ბატონო, ეხა იძახე შენ რომ აი ინტერი თქვა ის არ იყო, მაგრამ ფაკეტის და შემდგომ 3 წლის შემდეგ ინტერს 4 თუ 5 მსოფლიო ჩემპიონი ყავდა 1992 წელს და ნუ ლივერპულთან მოპოვებული გამარჯობა და ეხა ეს თასი, ხო, ნუ მოკლედ ეს თასი ჩემთვის და ჩემი წინა სუმცირე ორი თაობისთვის ასოცირდება, რა თქმა უნდა, რამდენიმე ფეხბურთელთან სავსებით მართებულად ბზანებს ჩვენი იმჟამინდელი გუნდის კაპიტანი საშა ჩივაძე, ესე მოსრებულად საშა საერთოდ სასაული ენა აკრო, სულ 5-6 კაცი თამაშობდითო და დანარჩენი დარბოდენო და ეხა 6 კაცის თამაშიც რბილად რო თქვა, ეხა ყველა ტოპ გუნდში იმ 6-დან ნამდვილად ვერ მოხდებოდა, იყო ასეთი რამდენი და რა თქმა უნდა მთლიანად მე ხა რატო უსვამ დათო კიფიანის სახელს, იმიტომ რომ მე დათოს ახლა საფეხბურთო თვისებებზე ეს ამას ორი კი არა 20 გადაცემა არ ეყოფა, ეს საერთოდ ცალკე გადაცემის თემა. უბრალოდ მინდა გავუშვა ხაზი მის პიროვნებას, ის რომ მე ვიყავ ბედნიერი და ჩემი თაობა და სწორედ აი ეს არის ყველაზე დიდი გულისტკივილი ჩვენთვის, რომ მხოლოდ ერთხელ მოხერხდა ჩვენთვის, რომ ფეხბურთი ასულიყო ჩვენთვის იმ დონეზე, რასაც საზოგადოება საერთოდ ითხოვს და რასაც ითხოვს ტოტალური ფეხბურთის შემდგომი უმალ განვითარება იმ პერიოდისთვის, ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით, ანუ სხვა დონეზე აგვიწია ცხონებულმა დათომ ჩვენ ეს თამასა. სხვა მხრივ კი მანამდე და ამის შემდეგ ეს თავად საფეხბურთო სამყაროში არის ეს ტერმინი და მე სლენგისთვის ბოდიშ მოვიხდი, თუმცა ეს ტერმინი თვისობრივად განსაზღვრავს და გამოხატავს იმ დამოკიდებულებას და მდგომარეობას, რაც ჩვენ ფეხბურთში ხდება. ეს ზვირფასო მეგობრებო, როგორც იტყვიან, ბიჭო, ეს ფუტბოლიაო, რა ეს ფუტბოლია, ეს ძნება. ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმარი გახლავთ უმცროსი იმ დიდი დინასტიის უმცროსი წარმომადგენელი, დავით ყიფიანის უმცროსი ვაჟი გიორგი ყიფიანი, თავისი ვიზუალით, ინტელექტით, განათლებით, ცნობიერებით, ამაში თავად დარწმუნდებით გაცემის მსვლელობისას. გიორგი, მადლობა მინდა რომ მოუცლელობის მიუხედავად მოახერხე გაცემაში. მე მინდა შეგასენოთ რომ გიორგი ყიფიანი ამჟამად ერთ-ერთ მეტად საპასუხისმგებლო თანამდებობას იკავებს და გახლავთ თბილისის ლოკომოტივის აღმასრულებელი დირექტორი გუნდს. აქ ეხლა სერიოზული რუტინული მუშაობა, ცოტა მძიმე დაწყებული სეზონი და მოკლედ კაც მაინც. გიორგი, მოდი საიდან დავიწყოთ? ძი ბანალური კითხვით მინდა დავიწყო, აი როგორ აღმოჩნდი ფეხბურთში და არ გაგიკვირდეს ეს კითხვა, იმიტომ რომ ცხონებულ დათოს ჯერ კიდევ ლევანის და ნიკუშას ფეხბურთელობა დიდად არ ეპინდავებოდა, გამომდინარე იქიდან რომ უბრალოდ რბილად რო თქვა თვითონ ისეთ ეპოქაში მოუწია ისეთ საზოგადოებაში თამაში და ყოფა, რომ 10-ჯერ მეტი გაცა ფეხბურთს და მიიღო, ფაქტიურად მიიღო ძალიან დიდი ჯრილობები, რამაც სამწუხაროდ მე პირადად არა მარტო მე და საზოგადოების დიდ ნაწილს მიაჩნია, რომ რათოს ესოდენ ახალგაზრდულ ასაკში ცხოვრების დამთავრება სწორედ აი იმ ჯრილობებს და იმ ფეხბურთში დაგროვილი იმისგან იქნა მიღებული, ხო? იმიტომ რომ ყავდა მრავალმილიონიანი არმია კომაგების, მაგრამ ყავდა უაღრესად მოშორნე ადამიანები და მოხსენება ეხა ქართული კაცის მადლიერება, ცოტა სამწუხაროდ ვერცერთი თაობა ამას ვერ მოესროდა, მით უფრო ხო ისი კარგია მუდამ ტრეანიო და ამა ყველაფერმა გამოიჭია. ამიტომ ისი შენ ახლა ასაკი შეიძლება ვერ მოესარი გადმოცემით, რომ არ უნდოდა რომ შვილები ფეხბურს გა და შენ მით უმეტეს ისი რა არის, მაინც ფიქრობდით რომ საზოგადოების რაღაც სხვა უფრო ისი გნებავს პოლიტიკა, გნებავს ბიზნესი და უცებ ხედავთ რომ აი გიორგი ყიფიანი ფეხბურთში. დიტო, დიდი მადლობა პირველ რიგში დაპატიჟებისთვის, მიუშალებელ მაყურებელს. ძალიან გამიხარდა, როცა შემომთავაზე ესეთ მნიშვნელოვან დღეს. დიახ, ყოფილიყავი შენთან. გადაცემაში ინტეგრირებული. როგორ აღმოჩნდი ფეხბურთში, კითხვა ეს იყო, ხო?
ფეხბურთში თავიდან დაბადებიდანვე ფეხბურთში აღმოჩნდი და გარემოდან გამომდინარე რომელიც ჩემ სახლში იმ პერიოდში იმ პერიოდის თბილისში იყო ძალიან მარტივი იყო ჩემთვის რომ მან როგორც ფეხბურთელს მაშინ დამეწყო თამაში ძალიან ცოტა ხანი ვითამაშე სამწუხაროდ ვიცი სერიოზული ტრავმის გამო თორემ 17 წლამდე ხო ტრავმის გამო ალბათ უფრო სხვა რაღაცებს მოითხოვს ფეხბურთი ტრავმასაც ეშველება თუ მოინდომებ და ეს რაღაცა მნიშვნელოვანი დეტალები არ აღმომაშთა იმისთვის რომ საბოლოოდ პროფესიონალური კარიერა მოიწია. თუმცა ნიჭი უდავოდ ქონდა, ეს ჩემი სუბიექტური აზრი არა, ეს მე ვიცი პროფესიონალების შეფასება რომ უდავოდ ქონდა. ამაზე მე თვითონ ახლა ამ ცოტას ვერ ვისაუბრებ, თუმცა ნამდვილად ვიცი რომ ერთი პერიოდი ჩემთვის და მნიშვნელოვანი პერიოდი ახალგაზრდობაში იყო და როლი ეჭირა ფეხბურთს, ძალიან მინდოდა და გადაწყვეტილი მქონდა ყოფილიყავი ფეხბურთელი, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ მოხდა. სწორედ ამის გამო რომ მინდოდა ყოფილიყავი ახლოს ამ სფეროში ფეხბურთთან ახლოს, ოღონდ მინდვრის გარეთ გადავწყვიტე, წავსულიყავი იმ მიმართულებით, რა მიმართულებით და რა სფეროშიც ახლა ვარ, მივიღე განათლება ჰოლანდიაში, ჩამოვედი თბილისში და დავიწყე ჩემი პროექტის განხორციელება, რომელიც იქ უკავშირდებოდა ახალგაზრდული პლატფორმის განვითარებას, ძალიან ცვლად პასუხობ ამ კითხვაზე. იგი, არა, არა, მუდამ საინტერესოა და ასე რომ ვთქვათ, ძალიან გამემართლა, იმიტომ რომ დღეს ის კლუბი ის გარემო სადაც მე ვმუშაობ და ბაბატი ზოგადად შეიძლება ორი სიტყვა ჰოლანდიურ პლატფორმაში რა, იმიტომ რომ ჩვენ მსგავს ჰოლანდიურ პლატფორმას არ გულისხმობ, მე გულისხმობ ახალგაზრდული პლატფორმის განვითარებას და ეს იყო ის პროექტი, რომელიც მე იქ შევქმნე, ასე ვთქვათ, და შემდეგ უკვე თბილისში დავიწყე ამის იმპლემენტირება, გადმოტანა. ეხლა ამ პროცესში ვარ, ეხლა ამ პროექტს ასე ვთქვათ, ვემსახურები და მოგყვს სრულყოფაში. გამართლებაზე ვსაუბრობდი, გამემართლა ის, რომ აღმოჩნდი ლოკომოტივში, გამემართლა ის, რომ ხარი დამიჭირა არსებული კლუბის არსებულმა პრეზიდენტმა ექსოთოპურიამ, დიდი მადლობა მინდა გითხრა მას. Ну, ლექსო ბალმის დიდი თავანისმელი ის იყო, ეს არზე გამკვირვებია და ასე ვთქვათ, საოჯახო შინაური გარემოც არის, ხო? არვა ამბობ კლუბის მეტო თამაშობდი ლოკომოტივში თან, ხო? თავად მოგიწია, მე ბოლო ვთქვათ ნაბიჯები, რომელიც ფეხბურთში გადავდი, ეს იყო ლოკომოტივი, მან დავამთავრე კარიერა და 5 წლის მერე, 6 წლის მერე დაუბრუნდი როგორც მენეჯერი, ჯერ აკადემიის მენეჯერი, შემდეგ აკადემიის ჩამოყალიბების მერე გადავედი მთლიანად სრულ ასე ვთქვათ პასუხისგებლობაზე ლოკომოტივის კუთხით, რომელსაც მოიცავს აკადემიას და მთლიანად ზოგადად ეს დიდი კომიუნიტი ლოკომოტივი და დღეს ვარ იქ სადაც ვარ. გამართლებას დაუბრუნდები ისე და გულისხმობ იმას, რომ ძალიან როგორ გითხრათ, საინტერესო კლუბია, ძალიან დიდი გამოწვევები გვაქვს. დავიწყეთ ძალიან ბევრი რამე თავიდან, იყო ბევრი კარგი არსებული შემთხვევა და ფაქტი ჩემ მისვლამდე მამას გულისხმობ, თავის ისტორია გააჩნია კლუბს ბუნებრივია და ვთქვით რომ ამ პატარა ისტორიას კიდევ დავაშენოთ მნიშვნელოვანი ფასეულობები ზევიდან, ვიფიქროთ წარმატებაზე, რომელიც საბოლოოდ მიგვიყვანს და აღმოგვაჩენს ასე ვთქვათ საფეხბურთო რუკაზე მსოფლიო მასშტაბით. ну ისეთი გამოწვევა ხო, ცოტა მაბადე ხმამაღალი განცხადება ხო არა? ხო, აბა ნუ მაშინ რა არის? მე რო გითხრათ რომ ფეხბურთში ვარ, იმიტომ რომ ვითამაშო მხოლოდ საქართველოს ჩემპიონატში, მაშინ ამით არ ვაკრინებ ბუნებრივია საქართველოს ჩემპიონატში, მაშინ რა აზრია ჩემი ყოფნას? ხო, მე 25 წლის ვიყავი, როცა მაგ კლუბში დირექტორად დავიწყე, ასე ვთქვათ, მუშაობა და საკმაოდ დიდი გამოცდილება დაგიგროვდა უკვე. კი, ძალიან, ნამდვილად. შევქმნით აკადემია თავიდან და აკადემიიდან მე რო თქვა ეხლა უკვე ვცდილობ მივიღოთ პროდუქტი, რომელიც დაახლოებით 5-4 წელიწადში ჩვენი ღმარწმენით ეყოლება ლოკომოტივს. გამოწვევაზე საუბრობ და ამბიციურ გეგმებზე, როგორ უნდა აღმოჩნდეთ რუკ? წარმატება რა არის უკვე ფეხბურთში? ხო, ისმის კითხვა რა არის ფეხბურთში წარმატება? როცა ვლაპარაკობ საკლუბო მიმართულებაზე, ხო? ეს არის მარტივად, ეს არის ჩემპიონთა ლიგა და ევროპა ლიგა. მარტივად რო ჩვენ თუ არ გვექნება მიზნა დასახულის რომ მანდ მოხვდეთ, მაშინ აზრი არ აღარაფის კეთებას, ხო? მაშინ გამოდის რომ ჩვენ ერთად ილას უნდა ვიჭრიჭინოთ, ვიყოთ და ვერაფერი ვერ შევქმნათ, ისეთი რომელიც საბოლოოდ გამოადგება ფეხბურთის განვითარებას, ქვეყანას,
აუწევს თქვათ სხვადასხვა მიმართულებებით და პროგრესირებას განიცდის მაკრო. ხო, ჩვენ რაც არ უნდა ვიდაოთ, ვერ მეტყვის ვერავინ, რომ რომელიმე სფეროს შეუძლია კვირაში ორჯერ ჩამოიყვანოს 40,000 ტურისტი და გაგივსოს სტადიონი და ზოგადად მარკეტინგული კუთხით კი, მაგრამ ამ სფეროს რა შესაძლებლობებიც აქვს? ალბათ, არ ვიცი, არც განიხილება, რომ საერთოდ რამე შეიძლება კონკურენცი შევიდეს მასთან. გულისხმობ მენეჯმენტს. თუ მენეჯმენტს ზოგადად ფეხბურთს გულისხმობ, რა მხელა ინდუსტრიას ფეხბურთია, ხო? ინდუსტრიული კუთხით კი, თუმცა მაგათი აი სანახაობრივი მხარე, შედეგი და შემდგომ უკვე როგორც პიროვნების ინტეგრირების მოსელება სამწუხაროდ ახლა მე არ მინდა არავის კიდე ერთხელ შეურაცხყოფა მივაღენო, მაგრამ ფაქტიურად რა არის, იცი, უშუალოდ ისულიყო თითებზე ჩამოსათვლელი ადამიანები და მათ შორის სწორედ იყო მამათქვენი, რომელმაც აი წეღანის თამასა რო აწია, ეს იყო საუბარი ინტელექტზე, განათლებაზე. ახლა სხვანაირად არ ჩაუმართო, ახლა მე გუშინდელი დღესავით მახსოვს, ესე მამას თვითონ თანაგუნდელები იყო ხოლმე, ხან ახლა მეგობრები, ახლობლები, ზუსა, პროფესორი, დათო პროფესორი კი ერთი აკადემიკოსი დიდი იყო. აკადემიკოსი დიდი იყო და თვითონ იცი რა არის, დამოკიდებულება არის ხო შეცვლილი. სულ აი სხვა შორის იყო ერთი ძალიან დიდი მსვლელი, რომელმაც აი დინამო შენება დაიწყო და მე პირადად ძალიან გული მწყდება, რომ თვითონ არ ახსენებენ, ეს იყო ცხონებული პარმენიჩიქს, მე რე ალბათ ალიოშა კოტრიკაძე და დღემდე ეხლა ბოლო პერიოდში აღარ გამიგია და ეს 90-იანების ეს უკვე შენ რომ უშუალოდ მოედანზე იყავი, მაშინ არ შეიძლებაოდა ერთხელ მაინც გადადო, ბიჭო შენო ეხლა ალეშა სავითო, ვარჯიშო, ილია ჭავჭავაძეთ იწყედო, ვაჟობ შაბელათი აბდავრიფშა. ნუ ეს ხო წარმოგიდგენ, ანუ ეს დამოკიდებულება, ეს მიდგომა. აი ახლა მოდი აი ამასთან დაკავშირებით მინდა კი ბატონო, მე კითხო აუცილებლად, იცი რა არის, რბილად რო თქვა, აი ეს თამასა რას დათო მაწია, კიდე ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი. არა მარტო როგორც ფეხბურთელობის. აი პირველი შემთხვევა არ შეიძლება არ გავიხსენო, რამაც მაშინ საზოგადოება ფართო დაალაპარაკა. პირველი ჩვენი ევროტურნირები და ტვენტესთან თამაში მოხდა ისეთი ლაფსუსი, რომ რაღაც თარჯიმანი შეუძლოდ გახდა რაღაც და დათოს მოუძია თარჯიმნობა ტვენტესთან და ეს იყო უკვე იმხელა გამოხმაურება პოვა საზოგადოებაში. ნუ მე აღარ ვლაპარაკობ მე რე კარდებში. ნუ ნებისმიერი მისი ქმედება, სხვა შორის მინდა კომაქ შევახსენო და ურჩიო, სხვა შორის ბევრს ვისაც არ უნახავს, YouTube-ზე შეგიძლიათ ესე დაგუგლოთ, გნებავთ ქართულად, გნებავთ რუსულად, დათო ფიფიანი და იყო ესეთი გადაცემა, საახალწლო გადაცემა, გალობოი აგანიოკიც, გალობოი აგანიოკი ერქვა, მაშ შეხონებული მსახიობი იყო ბასოვი და მანიჩი ჩვენი კოტე მახარაძე, პირდაპირ ჩართვა იყო ჯანაშიადან, არ შეიძლება ეს არ კონდეს, აი ჩამოყალიბებული დათოს თითოეული ფრაზა, თითოეული ქმედება, თითოეული მოძრაობა, მიმიკა, ეს ყველაფერი, ხო წარმოგიდგენია და ეს ყველაფერი არც მანამდე სამწუხაროდ მანამდე კიდე ხა 2-3 კაცი. აი მაგის შემდეგ იცი, მაგის შემდეგ გახდა ფუტბოლი. ხო, ბიტო იცი რა არის, მე ვფიქრობ, რომ და მაგა იცი რა არის, ეს რომ 1 და 2 წელი იყოს გიორგი კი, მაგრამ უკვე როგორი ხა, ეხა როცა 10 წლეულები გადის, როცა უკვე ვამბობ, რომ 38 წელი გავიდა და მე დღესაც და ხვალეც ვერ ხედავ, მიხედავ იმსა, რომ ყმადაღებული პროლიცენზია გვაქვს და ამ დიპლომი თითქოს შეიძლება ბარსელონაში და რეალში და მანჩესტერში წასვლა, იცი რა კუთხით ხედავთ პრობლემას? განათლების და სამყაროს. არა, თუ მწვნელებში თუ რა არის. თელ სამყაროში. თელ სამყაროში. არა, ეს დაწყებული რა. მე გეტყვის, მაშინ რა ვფიქრობ ამასთან დაკავშირებით, ბევრი. კი ბატონო. მიფიქრია როგორ შეიძლება. მაგრამ ერთ რამეში დამეთახმე, რომ თუ 60-იან წლებში თქვა ეს თემა არისო იმდენად აქტუალური, დღეს ცნობიერების და სათანადო განათლების გარეშე წარმოუდგენელია ელემენტალური შედეგის მიღწევა და განვითარება. მაშინაც წარმოუდგენელი. აბსოლუტურად გეტყვი. უბრალოდ მაშინ ჩვენ და ამაზე ალბათ ვისაუბრებთ. 13 მაისის გარშემო როცა დაუბრუნდებით. მაშინაც არ იყო შესაძლებელი, უბრალოდ მაშინ ძალიან გაგვიმართა. კარგი, დღეს რა მოცემულობა? ზოგადად სამწუხარო რეალობა არის ის, რომ იყო ესეთი რაღაც დაბეჭდილება, რომ თუ თამაშობდი ფეხბურთს, მაშინ თამაშობდი მარტო ფეხბურთს. კი. ჩემ დროსაც კი, როცა მე გადავწყვიტე ფეხბურთელობა, რატომღაც ესე ქვეცნობიერად წარმომედგინა, რომ ერთად უფრო მეტი დათმობა უნდა ყოფილიყო ჩემთვის როგორც მოსწავლისთვის, სწავლის კუთხით. რაც მარტივად რომ თქვა სისულელია, ხო? ხა რაღაც ამაზე საუბარი. პრობლემა არის ის, რომ ერთ სივრცეში და ეს არის რაღაცა სისტემური, ასე ვთქვათ, ხარვეზი, არ არის მოქცეული საგანმანათლებლო დაწესებულებები, დაწესებულებები და სპორტი. რას გულისხმობ? მოსწავლეებს, რომლებიც სწავლობენ
ზოგი საჯარო სკოლაში, ზოგი კერძო სკოლაში, ზოგი კიდე რაღაცა სხვა სხვა ტიპის სკოლებში, ხო? ამერიკულ, უკრაინულ, ფრანგულ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ბიოდო. ყველას აქვს განსხვავებული სასწავლო სისტემა. ზოგი მთავრდება 7-ზე, ზოგი მთავრდება 6-ზე, ზოგი მთავრდება 4-ზე. შესაბამისად, ის დრო, რაც რჩებათ ფეხბურთისთვის, მე ახლა მას გეუბნებით ძალიან ასე ვთქვათ, ამ სფეროში როგორ გითხრათ, დიდხნიანი გამოცდილების მქონე მენეჯერი, რომელსაც პირადად მქონია ამაზე შეხება. დიდხნიანი ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ ამ პროფილით ძალიან ბევრი გვიმუშავე და გვიფიქრე როგორ უნდა გამოსწორდეს. და გეტყვით როგორ ვფიქრობ ამ ყველაფრის გამოსწორებას და რა არის შესაძლებელი რა გაკეთდეს. იდეაში ამ სისტემის არარსებობის გამო და არასწორი დაგეგმარების გამო მივედით იქ სადაც მივედით. რომ ჩვენ ვამბობთ უარს სწავლაზე და ვირჩევთ ფეხბურთს, ან პირიქით. ვიცოთ ფეხბურთს და ვამბობთ სწავლაზე კის. ამიტომ ჩვენ პირველ რიგში უნდა დავფიქრდეთ იმაზე, რამდენად მოქნილია ეს სისტემა ბავშვებისთვის, რომ შეძლონ ორივე რაღაც ისკეთება. ჩვენი ბაზა მაგალითად არის საგურამოში. მოიყვანთ ჩვენ მაგალითს. და ვარდიშები იწყება 7 საათზე. ჩვენ დავკავს თბილისიდან ბავშვები, მივდივართ საგურამოში. საგურამოში რჩება ვარდიში 9 საათზე და მოკვავს უკან. მათი სკოლა ზოგიერთი ვთავრდება 6 საათზე. დიახ. სამეცადინოთ, მათ რჩება ძალიან ცოტა დრო. სწორედ ამიტომ ჩვენ შევცვალეთ პოლიტიკა და უკვე მეორე წელია, ეხლა პროცესში ვართ რესტრუქტურიზაციის, მეორე წელია უკვე თანამშრომლობ ჭიდროდ კერძო სკოლებთან. და რას ნიშნავს ეს? მათ ტერიტორიაზე ვაშენებთ სტადიონებს. თავისუფალი სკოლა, მოგესალმებით. ფრის ხული აქ თავისუფალი უნივერსიტეტის ტერიტორიაზე გაიხსნა დაახლოებით 2-3 თვეა. მანდ სექტემბერში დასრულდება მოედნის მშენებლობა, შეგვეძლება რომ 6-დან 12 წლამდე ბავშვები მანდ ყოდეს. ნიუტონის სკოლა, რომელთანაც ასევე ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს, მანდაც ავაშენებს სტადიონი ჯიქიას ქუჩაზე და მასმენაც აშენდება სკოლა, მანდაც გადავალთ და მანდაც გვეყოლება ჩვენი რაოდენობა, ასე ვთქვათ, რომლებიც ლოკომოტივის ფეხბურთელები იქნება პარალელურად ნიუტონის სკოლის მოსწავლეები. ამით მივიღებთ რას? ეს აღარ იქნება დილემა. ან სწავლა ამ ფეხბურთი, ჩვენ შეგვეძლება რომ იქვე შევთავაზობთ ბავშვებს სპორტი. და პლუს ამას რა ძალიან მნიშვნელოვანია, გვყავდეს მაღალი IQ-ს მქონე ფეხბურთელები, რომლებიც ბევრად უფრო მარტივად ინტეგრირდებიან შემდეგ თანამედროვე ფეხბურთში, ვიდრე ამას დღემდე ვახერხებთ, ხო? შემდეგ უკვე ვთქვათ, ჩვენთვის პირადად, ჩვენთვის როგორც ლოკომოტივისთვის აუცილებელია, რომ არ უშლიდეთ ხელს განათლების მიღებაში. ეს აუცილებელი პირობა. და თუ და არ ვიღებდით დრო, იცოდეთ, ფედერაციის მიერ ორგანიზებულ არცერთ ოფიციალურ თამაშში მონაწილეობას, რომელიც ემთხვეოდა სკოლის დროს. პრინციპულად ჩვენ არ მივდიოდით, წერდით წერილს და მომოდით რომ ამ დროს ჩვენ სკოლის გასტა და გვიწევს და მან ვერ. ამიტომ ეს არის ასე ვთქვათ პრობლემა, რომელიც დღეს დგას საქართველოში და ძალიან რთული ამას მოერგო. ძალიან რთულია რომ ბავშვმაც რომელიც პოტენციურად მე ფეხბურთელად უნდა ჩამოყალიბდეს შეძლოს და იპოვოს დრო რომ ხარისხენად იმეცადინოს თუ შენს აღამოს გაქვს ვარჯიშები. ამიტომ გამოსავალი არის ის რომ დარეგულირდეს და სისტემური სახე მიეცეს ამ ყველაფერს, ყველა ვიცოდეთ რომ რჩება კონკრეტულ დროს, სიტყვაზე 2 საათზე სწავლა, 4 საათზე სწავლა, შესაბამის ასაკობრივ ჯგუფებში და მე მაგას მოეგოს უკვე სპორტული. გიორგი მაგათი ბოდიში რამე უკვე ისეთი პატარა შედეგი აი ამხრე გვაქვს მე განათლების სფეროს, იმიტომ რომ სწორად გამიგე მე ისე ვარ მინდა ვინმე შეურაცხყოფა მივიღენო, მაგრამ ეხა ვისთანაც მქონია აი თუნდაც ესე აი ბოლო პერიოდში თუნდაც აი ესე ზერელი შეხება სკოლებს გულის ხო უშუალოდ საფეხბურთო სკოლებს სამწუხაროდ მე იცით ამხრივ აი ამ პრობლემის არათუ გადაჭრას ოდნავ წინ გადადგუნდა ბიჭი ისე ვერ ხედავ არ მინდა კიდე ერთხელ ისევ ეს დუჟზე პირმომდგარი მშობლების დიდი ნაწილი ისევ სხვა შორის ესეც მინდა კითხო მერე რომ სოციალური კუთხით ხო არ არის ეს თავიდანვე ოდითგანვე გამპირობებული, იმიტომ რომ ეს შემოგონილი არ არის, რომ ჩვენ ქონდა და ყავს ნარჩევი სპორტის სახეობები, სადაც აი საზოგადო მოღვაწეები, ხელოვანები, აკადემიკოსები, პროფესორები, მათი ოჯახები ყოველთვის ერიდებოდნენ ფეხბურთს, უმეტესად შვილს ასაქმებდნენ სპორტის კუთხით, ეს იყო თქვა წყალბურთი, კალათბურთი, ხო სულ გამორჩეული, ეხა რაგზე წამოვიდა 70-იანი წლებიდან, სულ პროფესორები და აკადემიკოსები წავზე და ფეხბურთი სხვა შორის აი აკამორჩელაძე, გიო ახვლედიანი, ავოსხოლი, მოსრებუსო, ბიჭო ეგო რა არის, ეგ მუშების სახეობა იყო, ხო და იგივე
ისევე სხვადასხვა მამა სამ სფეროში აღმოჩენა შენი გენეალოგიის თავის დროზე დიდი რეზონანსი გამოიწვია და ბევრჯერ დაისვა ეს კითხვა, რომ როგორ აი ამ გენეალოგიის კაცი ფეხბურთში მაშინაც კი არ ემეტებოდა, წარმოგიდგენია, აი ამ დიდი ნიჭის მიუხედავად, ხო? აი ისგან მოცემული უდიდესი ნიჭის მიუხედავად, ხო? ეხა დათოზე რო ამას იკითხავდა კაცი, ეხა ნუ სხვა დანარჩენი, ნუ არ ვიდა ეთერში დღეს მოხო, ეხა გადაცემის იმ საუბრობდი. აი ამ კუთხით თუ გვაქვს აი წინ ლოკომოტივს აქვს, რომ ამ ბიჭებს ცოტა იცით რა ეს პეცი ერსახე ელემენტალური უნარჩვევები, ის რაც საზოგადოებაში ცოტა განგაცხობს დადებითად და არა მაპატიე ბოდიში ისევ ეს პირზე დუჟმომდგარი და რაღაც საშინელი ფრაზები და ის რომელი შედეგები თუ მოვიღე, მივიღეთ განათლების მხრივ თუ გვაქვს აი წინ ოდნა მაინც განათლების ხრივ შედეგები, არ ვიცი ხა ამაზე პასუხი როგორ მოგვიწევს, მაგრამ მე აღებული მოსლებას არ გულისხმ, მაგრამ შეგვა ურთიერთობა ამ ბავშვებთან რეგულარული და ხო იცი აი ეს ბავშვები უკვე რა მარაგის კლუბები არიან. ჩვენ ვიტო რა არის იცი, ჩვენ როცა ვსაუბრობთ ბავშვების აზრდაზე, ჩვენ ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს ზოგადად რასთან გვაქვს შეხება, ხო? მწვრთნელი ამ შემთხვევაში არის key player რო იტყვი. ბატონო კი, მწვრთნელი არის ადამიანი, მოძღვარს უწოდებთ კი, მაგრამ ადამიანი რომელიც იღებს პასუხისგებლობას ყავდეს ყოველდღე ფეხბურთელი ისეთ მნიშვნელოვან ასაკში რომელიც არის 6-დან 19 წამდე სიტყვაზე ვთქვათ და მიიღოს მის ხორებაში ისეთი მნიშვნელოვანი მონაწილეობა და აიღოს პასუხისგებლობა რომ დღეში 2 საათო 2 საათი ზარდოს ეს ფეხბურთელი მიიყონოს რაღაც წერტილად. ძალიან ბევრს მუშაობთ ძნელებთან, ფიქრობ რომ ამ ხრივ გვაქვს ძალიან გამართული სისტემა, ყავს ფსიქოლოგები რომლების კონკრეტულად აბადე თავის ფეხბურთელების ატარებენ ტრენინგებს, ატარებენ გეტყვით, ატარებენ ტრენინგებს, აკეთებენ თქვა სხვადასხვა რაღაცა ვორკშოპებს ის საფუძველზეც. ჩვენ დღეს მივიღეთ ძალიან კარგი ახალგაზრდული პლატფორმა, ყავს ძალიან ბევრი მაყოფილი მშობლები, რომლებსაც აქვს ჩვენ მიმართ ძალიან დიდი ნდობა და თვლიერება, ჩვენი აკადემიის ძალიან სერიოზული ფასეულობა. და ძნელზე როცა ვამბობთ რომ ეს არის key player, ძნელი უნდა იყოს ძალიან კარგი მაგალითი ფეხბურთელისთვის, რომ ის პირი ჩამოყალიბდეს სპორტსმენად, ჩამოყალიბდეთ ისეთ პროტოტიპად, რომელიც სამომავლოდ შეძლებს იმ თანამედროვე ფეხბურთში ინტეგრირებას და იმ მოთხოვნების დაკმაყოფილებას, რომელიც დღეს დგას იმ მეფსე, რომელზეც ჩვენ დღეს ვილაპარაკებთ. სამწუხაროდ, ეხა ჩვენს გადაცემაში სარეკლამო ჭრის დროა, ზურბასო მეგობრებო, მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ დღევანდელი სტუმარი გახლავთ. Ну, легендац არ ქვია, გაცილებით მეტი, მე უბრალოდ არ ყოფნი სიტყვები ცხონებული დათოს პიროვნების და პერსონის მიმართ გამოვხატო, ეს გადაუჭარბებდა, იმიტომ კი არა, რომ აი სხვა სამყაროში აგვიყვანა დათომ და ეხა იმაზე ოცნებაც კი შეუძლებელია, რომ იმ სამყაროს დაუბრუნდეთ, მაგრამ რაღაც მიახლოება მაინც გვინდა. რაღაც, იმიტომ რომ ჯერ კიდე 80-იანი წლების დასაწყისში აი დაიწყო ის ვაკუუმი, გიორგი, ხო წარმოგიდგენია, სხვა საზოგადოება, სხვა განათლება, სხვა ინტელექტი იყო, მაგრამ აი სწორედ პირველი სარიელი ადგილები ტრიბუნებზე არ იყო მარტო შედეგი, აი სწორედ მამას ფეხბურთიდან წასვლის შემდეგ გაჩნდა. არ იყო ეს მარტო სპორტული შედეგით გამოწვეული. ვერ გადავიტანეთ, ვერ გადავხარშე. დიპასუხებთ ამაზე ძალიან კარგად. აი ეხა სარეკლამოჭრა, მოდი და ჩვენ გიორგი ყიფიანთან, დავით ყიფიანის უმცროს ვაჟთან რამდენიმე წუთი შემდეგ დაბრუნდით. დაუთმოთ რო ქართულ სპორტს. Sport Time. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინა შულთან ერთად. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგიური მთლიანად გადადის კატარაქტის ფემტოწამობრივი ლაზერით მკურნალობაზე. ოფთალმოლოგიური ინდუსტრიის ეს უკანასკნელი მიღწევა უზრუნველყოფს მაქსიმალური მხედველობის მიღებას რამდენიმე საათში. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ტელეფონი 2-133-133. ისარგებლეთ ფინგა ბანკის ავტოსესხით და მარტივად მიიღეთ 25000 ლარამდე თანხა მეგობარი ავტომობილისგან. შეავსეთ ონლაინ განაცხადი და 30 წუთში აიღეთ ფინგა ბანკის ავტოსესხი. დაგვირეკეთ ფიფქი 49-49. ტექნათვალიერება გიწევთ? დაზღვეთ ავტომობილი მარტივად და სწრაფად PSP დაზღვევაში და მიიღეთ საჩუქრად ტექნათვალიერება ყოველგვარი დამატებითი ხარჯების და შეზღუდვების გარეშე. PSP ავტო დაზღვევა, ყველაზე კომფორტული ავტო დაზღვევა. ლიზას და კოლინის სიყვარულის მხიარული თავგადასავალი თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში 17, 18 და 19 მაისს. საბავშვო ბალეტის ამაოს ერთხელის პრემიერა.
დაზღვიე შენი მოსავალი სტიქიური მოვლენებისგან. შეიძინე აგრო დაზღვევა TBC ბანკის ნებისმიერ რეგიონალურ ფილიალში და გადაიხადე დაზღვევის ღირებულების 50 ან 30%. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 2-42-22-22. 2-33-559. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. დავუთმოთ დრო ქართულ სპორტს. Sport Time. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინა შულთან ერთად. ვაგრძელებთ ძვირფასო მეგობრებო ჩვენს გადაცემას დღეს 13 მაისი, რომელიც ქართული ფეხბურთის დღეთ გახლავთ გამოცხადებული. მიზეზი ყველას კვენტაგანისთვის კარგად ცნობილია. 38 წლის წინ თბილისის დინამომ თავის ისტორიაში ოფიციალურად, მოდი ასე ვთქვათ, ყველაზე დიდ წარმატებას მიაღწია, მოიგო თასების მფლობელთა თასი. ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმარი გახლავთ. აი სწორედ იმ და არა მარტო იმ და იმ ეპოქისთვის არაერთი შტამბეშდავი გამარჯვების სულის შამდგმელი, სულგურთხეული ლეგენდარული მსოფლიო ლეგენდის დათო ყიფიანის უმცროსი ვაჟი გიორგი ღიფიანი. გიორგი, ჩვენ გავჩერეთ საკმაოდ საინტერესო თემაზე. თქვენ ეხლა დააქვე მე მინდა იცით რა კი იმ ეპოქას შევეხე. ერთი წინადადებაც აღვნიშნო, ეს ჩემ მოგონილი არ არის, ეს სამწუხარო აქსიომაა, რომ აი ჩვენ ფეხბურთზე და ფუტბოლზე რო ვისაუბრეთ, რომ სწორედ ინტელექტმა განათლება მის ჩვენ ქართული ფეხბურთის დასამარებად დაიწყო, რამ დაიწყო როგორც კი ტოტალური ფეხბურთის განვითარება, წავიდა უკვე პირველი საფეხურის ფინიშისკენ. ეს იყო 82 წლის სტანდარტი. ამის ყველაზე კარგი გამოკვეთილი მაგალითი იყო, მიუხედავად იმისა, რომ გერეც თუ არ ჩავთვლით, სტანდარტს ექსტრა კლასის შემსრულებლები არ ყავდა. და ეხა ის, რასაც დღეს უყურებს და ჩემმა და წინათაობამ აქტოვან და აიაქსით, ხო, ისე ტოტალური ფეხბურთის დამაარსებლი, რა ჩვენ საერთო ცხოვრებაში არაფერი, ყველაფერი იყო ამოკიდებული მამაზე, ეგრეთ წოდებული აჩარებები, ამბროსიჩი გამოაგორებდა ბურს, სადარი, აბა ყიფოდან მერე ცხონებულ ბაბუსიაზე პასი და აი ფელი საფეხურთო ფილოსოფია, რასაც ერქვა კლასიკური სტაიეში ფეხბურთი. ერთი საკმაოდ დიდი ფეხბურთელი ამასინათ, ვიცი, ძალიან ასტირამ, რომ ბიჭო, მაშინო არავინ არ დარბოდა, თორე ჩვენს ვირბოდით საჭირო ყოფილიყო. ნუ ეს იყო სრული აბსურდი და უტიფარი ტყუილი. ძალიან კარგად დარბოდნენ და მარტო კიევის დინამო დარბოდა კი არა, დაფრინავდა ესე და გადადიოდა ჩვენ თავზე და გადმოდიოდა არა მარტო ჩვენ თავზე, სანამ არ დაიწყეთ კიევთან ქრონიკული ჩაწყობები და მეორე 80%-ამდე ავედით საერთო. სწორად გამიგეს, მე კიდე ერთხელ მინდა ამას ხაზი გაუსვა, რომ ცეკას დონეზე ვიგებდი პირადად, რომელი თამაში იქნებოდა ჩაწყობილი და რომელი არა, უბრალოდ ინფარქტი არ მიგვიყო, სხვა არანაირ ინტერესი მაშინ არ ქონდა, რომ ეგრეთ წოდებული სუბტა თამაში გვენახა. მოკლედ ეს უკვე აი შავბნელი ეპოქის, მაგრამ ამ შემთხვევაში გლობალურად მინდა კითხო და ამას დაუკავშირო. ანუ ჩვენ შეგვიძლია რეალურად ტოტალური ფეხბურთის თამაში თუ არა, ოდესმე მაინც, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტია, რომ ეს 38 წელი ეს ვერ მოახერხეთ. ანუ როგორც კი სტაიაში ფეხბურთს დაესვა დიდი ჯვარი. დიტო იცი რა არის, ეხა ეს ძალიან როგორ თქვა, ყველა ადამიანს აქვს თავისი შეხედულება ფეხბურთისადმი და ზოგადად ფეხბურთი არის გემოვნება, ხო, რაღაცა ზოგი ზიდანი მოწონა, ზოგი პელე, ზოგი დი და პლუ შედეგი მოდი, ამიტომ მოდი ახლა ვილაპარაკო ჩვენ 81 წელზე, წარმატებებზე და იმ დინამოზე. კი და მოდი შევადაროთ დღევანდელობას. კი მე ვფიქრობ, რომ მაშინ როდესაც არსებობდა დაახლოებით 60,000-მდე რეგისტრირებული ფეხბურთელი საქართველოში, ერთ გუნდში იყრიდა ცენტრალიზებულად თავს, ეს იყო დინამო თბილისი. სელექცია, რომელიც მიმდინარეობდა მაშინ ერთ გუნდში მოსახვედრად, იყო გაცილებით ეფექტური და გაცილებით ბევრი არჩევანი, ვიდრე არის დღეს. ხო, ეს თავისუფლად შეიძლება მივხვდეთ. ამიტომ მაშინ ყველა სურვილი და ყველა მიზანი იყო, რომ მოხვედრილიყვნენ დინამოში. ვიტრილ 91 წლის გარშემო და 13 მაისის გარშემო დავანებოთ საბჭოთა კავშირის თასს, საქართველოს საბჭოთა თასს ამ შემთხვევაში თავი. გაგვიმართლა ძალიან, რომ ყავდა ისეთი მწვრთნელი, როგორიც არის ნოდარ ახალკაცი. ძალიან დიდი როლი და მე ვიტყოდი, რომ უმთავრესი როლი თუ საერთოდ ვინმე მითამაშა ამ გამარჯვებაში და ზოგადად ამ გუნდის წარმატებაში, ეს არის ნოდარ ახალკაცი. აი რა თვისებები შეიძლება ბაბადია აღნიშნო და გამოყო როგორც სნელის. აი ყველაზე მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ბაბადია ისი მე მინდა გავუსვა ხაზი. ეს იყო არანორმალურად განათლებული. არანორმალური რაოდენობა არ გაჩერებულა
ყოველთვის იყო ძიებაში, ყოველთვის აკეთებდა რისერჩებს, პარალელურად ისწავლობდა სამედიცინო და იღებდა სამედიცინო განათლებას, არ ვიცი ისე თუ არა. პირადად დადიოდა თამაშებში, პირადად აკვირდებოდა ყველა მოწინააღმდეგეს. იყო ძალიან კარგი მენეჯერი, შეიძლება ძალიან კარგი. მე ეს ბუნებრივია, გადმოცემით ვიცი და რაც წამიკითხოს, მე შესახებ ეს ყველაფერი მე ვერ მოვესწარინო და რაღაცაც როგორც მწვრთნელას, თუმცა პირადად ვიცნობდი გამიმართლაც. ეს იყო ძალიან კარგი მენეჯერი და სანამ ის გახდებოდა დინამოს მწვრთნელი, ის იყო ტექნიკური დირექტორი დინამოსი, ხო? იბადონ. ამიტომ მისთვის ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ, იყო ძალიან სერიოზული სტრატეგი. ხო, ძალიან კარგად ესმოდა ფეხბურთი. ძალიან კარგად იცოდა და გძნობდა პოზიციებს. ჩივაძე რა პოზიციას თამაშობდა რომ მივიდა თავიდან დინამოში? ნახევარმცველს. ნახევარმცველს. გახდა მცველი და შეაგდო დამოუშვა რამდენი გოლი, მაგრამ ყველაზე მეტი გოლი როგორც მცველმა დინამოს ისტორიაში, ხო? ჩივაძის მასშტაბზე საუბარი საერთოდ მართლა არის ეხლა, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ეგეთი უნიკალური ფეხბურთელი თვითონ არ ყოლია. ერთ-ერთი უნიკალური, მოდი ესე ვიტყოდი, ხვებს რომ არ ეწყინოთ, თუმცა არ ეწყინოთ. არა, საშა, ნუ ეხლა მსოფლიო ლეგენდებში დავიდა და ამდაობს. ამიტომ ჩვენ როდესაც მოგვიწია, ჩვენ როდესაც მოგვიწია 90-იანი წლების მერე გადმოწყობა ჩვენივე პლატფორმაზე, მან მოხდა რა? დაიშალა საქართველოს, დაიშალა საბჭოთა ჩემპიონატი. საბჭოთა კავშირი. კი, მაგრამ მაბადა გიორგი, იმას ინიცირება ხარ? ებატონო, დიდი ზიგიხთი. დიო. და ნუ ის გასაგებია დიდი წარმატების მერე, ეხლა აგერ რეალიც, ეხლა მივხვდი რასაც მეუბნება, რეალიც აგერ ეხლა თქვა მე ხუთი ადგილზე არის და მე ოთხე ფინალიდან გამოვარ და ისე რომ აქამდე არ გამოვარდნილა 10 წელია და ყველა წარმატებას შემდეგ მოძდებს წარუმატებელი პერიოდი. მაგრამ მიზეზი თუ რატომ გაგრძელდა ეს ყველაფერი დღემდე, მე ამას გეტყვით როგორ ხდება და რატომ ხდება ეს ყველაფერი. რეალურად ჩვენ როდესაც მოგვიწია გადმოწყობა ჩვენივე პლატფორმაზე, მან მივხვდით რომ აღარ მონაწილეობდით საბჭოთა კავშირის ჩემპიონატში. აღარ მოგვიწევდა კონკურენციის შესვლა ისეთ კლუბებთან, როგორიც იყო სპარტაკი, დინამო კიევი, ერევნის არარატი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სადაც ეროვნული ფასეულობების, ასე ვთქვათ, დაცვის შეგრძნებები გაცილებით უფრო მეტი იყო და ყოველთვის ეგრე იქნება, როცა სხვა ქვეყნის გუნდებს ეთამაშება, ვიდრე შიდა ჩემპიონატის თამაში. ეს ერთი მიზეზი, ძალიან ბანალური მიზეზი. მე მივხვდით, რომ უნდა ყოლოდა მწვრთნელები. მივხვდით, რომ უნდა ქონოდა სტადიონები. მივხვდით, რომ უნდა ყოლოდა მენეჯერები. მივხვდით, რომ ის პრობლემა, რაც ჩვენ საწყის ნაწილში ვსაუბრობდით, სისტემურ პრობლემაზე, რომ თქვა სკოლა და მოედნები ერთად ყოფილიყო, ესეც უნდა ქონოდა. და პლუს ამას, რა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, 90-იანების პერიოდი, როგორც რთული პერიოდიც იყო საქართველოსთვის, ეხლა ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით. და როდესაც ამით ჩვენი ამ ყველაფრის ჩვენით ორგანიზება მოგვიწია, მივხვდით, რომ არაფერი არ ვიცოდით საერთოდ. და ცენტრალიზებულად ერთი გუნდის პირობებში, როცა ყოთ მაშინ იმ გუნდში იყიდა კონკრეტულად თავს სხვა ფეხბურთი იყიდენ სხვა ფეხბურთელები თავს და ის უმაღლეს ლიგაში მონაწილეობდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატში, ხო? მაშინ მოხდა ის, რომ ეს მთელი რესურსი უნდა გადანაწილებულიყო ქართულ კლუბებში. ის რესურსი, რომელიც ნოდარ ახალკაც ჰქონდა, აღმოჩნდა, რომ გჭირდებოდა ბევრი ნოდარ ახალკაცი იმის, რომ ჩვენ წარმატებულები ყოფილიყავით. მაშინ როცა დინამოს ასე ვთქვათ სტრუქტურას და დინამოს მენეჯმენტს ასე ვთქვათ მაშინ ვინც აკეთებდა, აღმოჩნდა რომ უნდა ყოფილიყო სხვა გუნდებში, ხო? ამიტომ იყო ძალიან სერიოზული ამოცანა ჩვენთვის, რასაც ბუნებრივია თავი ვერ გავართვით. ვერ გავართვით, იმიტომ რომ იქამდე არანაირი წინაპირობა არ ყოფილა. და არ აღმოჩნდა სამწუხაროდ ისეთი მართლობა მას მერე, რომლებიც სწორად განსაზღვრავდნენ პრიორიტეტებს, თუ რა გჭირდებოდა იმისთვის, რომ ჩვენ დღემდე მოგვეწია, მოგვეღწია წარმატებით. და ეს არის ლოგიკური შედეგი დღესაც მივიღეთ. ეს არის სრულიად ლოგიკური შედეგი, რაც მივიღეთ, სადაც ვართ, რაც გჭირს და დღეს რო ფეხბურთელებს აგინებენ, ეს არის ძალიან არასამართლიანი რამე, ყოველთვის ვამბობ ამას, იმიტომ რომ ჩვენ რო ფეხბურთელები გვყავს დღეს, ისინი არიან ჩვენი შექმნილი ფეხბურთელები. აბსოლუტურად გეთანხმები. ისინი არიან ჩვენი შექმნილი ადამიანები, როგორც განათლების კუთხით, ისე სპორტულ ნაწილში, ისე პიროვნულ ნაწილში. და ის არის რეალურად იმ ყველაფრის პროდუქტი, რომელიც რეალურად ქართულმა საფეხბურთო პლატფორმამ შექმნა. რა თქმა უნდა, დღესაც არის ბევრი პროგრესული გადაწყვეტილება და ამას ვერ დავმალავთ.
რა თქმა უნდა არის მცდელობები, რომ ჩვენ კარგისკენ წავიდეთ. იგივე სამწვნელო განათლების კუთხით, ჯერ კიდევ გაიოს დარსაძემ დაიწყო საფუძვლის ჩაყრა და ძალიან სერიოზული ფუნდამენტი შექმნა, მე ვიტყოდი, რის საფუძველზეც ძალიან ბევრი კარგი იყო შანსი, რომ ძალიან ბევრი კარგი წვრთნელი მიგვეღო და მივიღეთ კიდეც, თუმცა ძალიან დიდი პრობლემა არის ის კიდევ, რომ პროგრესული და ახალგაზრდა ალებში ტიპები არ არიან დაინტერესებული ფეხბურთით, რომლებსაც წვნელობა უნდათ, ასე ვთქვათ. ერთი შემიძლია მხოლოდ გამოყო, რომელიც ჩვენ არ გვიგავშირდება შოთიკო, იმიტომ რომ კლასიკური ტიპის თანამედროვე ქართველი ევროპელია და შემიძლია აი მართლა ვიამაყო გადაუჭებლად. შოთი ძალიან დიდი ფიგურაა ფეხბურთში. შოთი არის თვითონ ჩამოყალიბდა, ევროპული ცნობიერება წამოიღო უკვე სამსვენო კარიერაში. შოთი ძალიან დიდი ფეხბურთელი იყო. დიდი, უდიდესი კი. რომელმაც შექმნა არანორმალურად დიდი მასშტაბის კარიერა. და მე დარწმუნებული ვიყავი მაშინაც, როცა ის ფეხბურთს თამაშობდა, ის იქნებოდა ძალიან კარგი მწვრთნელი. იმიტომ რომ მას ძალიან კარგი შეუძლია. ურთიერთობები არის ასევე კარგი მენეჯერი. აი ეს ფეხბურთელები გიბოთონო, ყველაფერი ერთად. ასე შემდეგ. მაგრამ აი აქ ვინ მივიღეთ ახლა? აი ეს მაინტერესებს, აი აქ ვინ შეგვიძლია ზუსტად შერაბზავებს? ახლა გვაქვს ჩვენ დაწყებული, მდგომარეობიდან გამოსვლა. მე ასე ვიტყვი. მე ძალიან მინდა რომ აღნიშნული ფედერაცია, რომელიც დღეს სათავეშია, იყოს ასე ვთქვათ ეფექტური, ბუნებრივი ყველას უნდა, ხო? არ შეიძლება ადამიანი მოღმოჭოდეს ფეხბურთში და უნდოდეს რომ თავის მოგუნდება წააგოს ეს ყველას ავატყობა, ხო? ამიტომ ამ რაღაცების ვთქვათ ესე დამახინჯება და წილისწამება მგონია რომ ძალიან არასწორი და უადგილოა. ძალიან ჯერა რომ და ვიმედოვნებ შეგვეძლება ძალიან მალე ამოვქაჩოთ ის დეფიციტები, რომელზეც მე საწყის, ასე ვთქვათ, ახლა ამ ბოლო კითხვაზე პასუხისგაცემის პერიოდში ვთქვი და გარმავითაროთ ეს მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მიმართულებები, რომლებიც პირდაპირ მნიშვნელოვნად დაკავშირებული ფეხბურთის განვითარებასთან. თუ არ გაქვს ადგილი, სადაც ფეხბურთი უნდა ითამაშო, მაშინ ფეხბურთელებს ვერ შექმნით, ხო? მე თუ მეკითხები ვთქვათ რა არის პრიორიტეტი, მე გეტყვით, რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩემი შვილი თუ როდის მე წავა ფეხბურთზე, მივიდეს ისეთ ადგილას, სადაც მეორეჯერაც მომუნდება მისვლა, სადაც დახვდება კარგი მწვრთნელი, დახვდება მოედანი და გარემო. ექნება მოტივაცია, რომ მეორე დღეს და მესამე დღეს იქ ისევ მივიდეს გახარებული. ხო? და უხაროდეს ფეხბურთზე სიარული. და შემდეგ რაც მთავარია, აკავშირებს ფეხბურთს წარმატებას. და აკავშირებს ბავშვობიდან რა მას. და უნდოდეს ფეხბურთის თამაში იმისთვის, რომ გავიდეს მსოფლიო ჩემპიონატზე, ევროპის ჩემპიონატზე, ჩემპიონთა ლიგაზე, ევროპა ლიგაზე, იმიტომ რომ ჩვენ თუ ვიტყვით, რომ ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც არაფერი არ შეუძლია, ჩვენ 91 წელი გქონდა, ჩვენ ვითამაშეთ ფეხბურთი და მორჩით, ჩვენ დღეს ვაგებთ ყველა ამის, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვა რა, აფიშირებით დღეს ჩვენ ვერაფერს ვერ მივიღებთ. ჩვენ გვჭირდება ძალიან სწრაფი მიმოქმედება, რომელიც საბოლოოდ გამოგვაფხიზლებს და მიგვიყვანს იქამდე, სადაც უნდა მიგვიყვანოს. და თუ იმ მეფსე ლუკაზე არ დავიკუნდრეთ თავი შიდა ვთქვათ ძალებით, ვერაზროს ვერსად ვერ მოხდები და იგივენაირად სანაკრებო კუთხითაც ძალიან აგუჭირდება. ბანალური შეკითხვა მინდა დაგისვა, უბრალოდ აი შენი პირადი აზრი, მოსაზრება მაინტერესებს. ეხლა არა როგორც უშუალოდ ფეხბურთში მოღვაწე ადამიანს, საერთოდ აი გლობალურად მიუხედავად ასეთ ვითარების, მიუხედავად იმის რომ ეხლა ორი სახეობა განსაკუთრებით და მესამე ულამაზესი, ეს არის კალათბურთი, რაგბი, რომელსაც ულდეთ უდიდეს ტრადიციები და წყალბურთი ასევე თავისი რეალური სილამაზით, ინტელექტით დაწყებული დამთავრებული სპორტული შედეგებით, აი საპირწონეთ ვერ წონის ეს სამივე ერთად აღებული ფეხბურთს. მიუხედავად ასეთი უმწავესი კრიზისის, ნუ ამას ეხო მე პირადად უკვე კრიზისსაც ვეღარ უწოდებ, ხო, 4 ათეული წელი და კიდე კაცმა არ იცის რა იქნება ხვალდა ჯერჯერობით აი შერაც ბძანე, აი მონახაზის გარდა კონკრეტული არჩანს. აი რით არის გამპირობებული, რომ ქართველი კაცი ვერ ელევა? არის რაღაც ნაწილი გამოშთა, რომელიც ითხოვს, რომ იგივე ბიუჯეტიდან გადაღებული 250 მილიონი გიბატონო, ისე აი ამ საფსახეობაზე გადავანაწილოთ, 4-ზე გადავანაწილოთ, რატო ვაკლავთ ამას თავს? იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ სამწუხაროდ კარგად მოხსენება ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა და საერთო არსებული ვითარება ის ქვეყანა, რომელიც უკვე ნებისმიერ ერთი ნაბიჯის კი ფუფუნებაა და აქედან გამომდინარე ვართმევთ ამას, ხო, ნებსი თუ უნებლიეთ და აი აქ ამ არ მივინდა ეს სიტყვა ვიხმარომ, არა ბევრს უკვე გადაყრილ მათ მიაჩნია. აი ამაზე მინდა რა შენი დე იონგი, იცი რამდენად გაიყიდა დიტო ბარსელონაში?
ახლა ახლა 90 მილიონ ევროთ ის არის 19 წლის 21 წლის ფეხბურთელი რომელიც თამაშობდა აიაქსში ახლა უკვე არის ბარსელონას აკუთრება და ასევე დელიხტი რომელიც არის აიაქსის კაპიტანი მასაც საბოლოოდ ალბათ გაუღებენ ბარსელონას კარებს და დაახლოებით მაგ რეინჯის სატრანსფერო ღირებულებაზე საუბარი შეჯიბრობითობა სპორტის სახეობებში გონია ძალიან არასწორი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან სენსიტიურ თემაზე და ეს არის ხალხის ფული, ასე ვთქვათ, და ბიუჯეტი, რომელიც ეკუთვნის დღეს ფეხბურთს, სწორი დაგმარების პირობებში ფეხბურთმა იმდენი შეიძლება ქვეყანას მისცეს და ხალხს და ეს არის სრული პასუხისმგებლობა ბედნიერების საწინდარი. მაგას საზომი საერთოდ არ გააჩნია. როცა ვამბობთ ფეხბურთზე და საკლუბო, ასე ვთქვათ, ფუნქციონირებაზე და ვამბობთ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მეებზე, შევიდეთ ჩემპიონთა ლიგაში, ევროპა ლიგაზე, ჩემპიონთა ლიგაზე. ევროპა ლიგაზე, ჩემპიონთა ლიგაზე მოხვედრის შემთხვევაში კლუბი ფიქსირებულად ავტომატურად იღებს 18 მილიონ ევროს. ამიტომ ჩვენ უნდა დავისახოთ ამბიციური გეგმები, რომლებიც იპოვნიან სწორედ ესეთი кейსებისთვის გასაგებს. და შეგვეძლება რომ საბოლოოდ შევხვნათ და გავცეთ მაკითხვის პასუხი ხარისხიანად, ვიდრე დღეს ვიყოთ რაღაცა დაცვით იმაში, მაგრამ მესმის, რომელიც ამიტომ ამბიციურად, რაციონალურად და ძალიან ასე ვთქვა. ესე მოკლედ რომ ვთქვა, მიგაჩნია რომ როგორც არ უნდა განვითარდეს მოვლენები და ერთმანეთს რაღაცაზე გეტო შეიძლებაოს, არაორე. რა თქმა უნდა, მინდა მხოლოდ ოპტიმიストური კუთხით უყურო, მაინც მიგაჩნია რომ ყოველთვის საქართველოსში ნომერ პირველი სახეობა უკონკურენციო ფეხბურთი იქნება. და ჩემგან რა პასუხს წელო? რა შეიძლება როგი პასუხო ხა? რა თქმა უნდა. ვინ არ უნდა იყოს? მაგრამ იმედია რომ ესე არ გაგძელდა. ეხა ეს თუ უსაშველოდ გაგძელდა, ჩვენ იმ საშველებს არ დავგარძავთ. უსაშველოდ არ უნდა გაგძელდეს და უნდა ვთქვათ ის, რომ რაგბი ძალიან კარგი მაგალითია ერთიანობის არმატების ასე შემდეგ. მაგრამ როგორი აშლაგი რა? აღმაფრენა რა დამოკიდებულება. ანუ არ გვასწია, ხო ხედავ, იწურე ეს გადაცემა ისე ხალხის ფურსები თუ არ იქნება წინაამდეგი ჩვენ შემოდგომაზე სეზონის მიწურულ შევხვდეთ კიდევ ერთმანეთს. კი ბატონო. თუ გამონახავ დროს, მოდი სეზონი შევაჯამოთ. ამ სეზონის ავკარგიანობაზე შუშილებზეც ვისაუბრო და ასევე ვისაუბროთ აი ეხლა დღევანდელი ჩვენი გადაცემის ერთგვარი გაგზელება დავაანონსოთ, რომ აი თქვა აი ამ პერიოდში მიუხედავად რომ საკმაოდ მოკლე პერიოდია და მესმის აი გლობალური მას არ ველით, მაგრამ აი რა შეიძლება ამ პლუსის ამ მინუსის სახი ჩამოაყალიბოთ. ერთი თუ არ იქნება ძინავდე. შევთანხმდი. დიდი მადლობა დიტო მოწვევისთვის, ძალიან გამიხარდა ყოველთვის საინტერესოა შენ და საუბარი და მინდა წარმატებები გისურვო. ღერძელობა პირველ რიგში წარმატებები, იმედია რომ კლუბი აი ამ მოკლე კრიზის აუცილებლად და ეხა შეგნებულად ავარია და ლოკომოტივზე საუბარს, აი შემოდგომაზე ვისაუბრეთ ლოკომოტივზე და ის არ არის ნამდვილად ის გუნდი, არც დღევანდელი და არც ადრინდელი საზომით იყო აპრიორი ყოველთვის თბილისის დინამოს და ქუთაისის ტორპედოს შორის რომ ლოკომოტივს არ კონდეს რაიმე ესეთი სატურო პრობლემები წარმატებ და შეხოთ რომ